Ministrul Cabinetului განახლებულ შემადგენლობასა და სამთავრობო programas parlamentului დღეს განიხილავს. Comitetul სხდომა 10 საათზეა ჩანიშნული. Parlamentul დარგობრივი comitetul specializației მიხედვით განიხილავენ სამთავრობო programas და განახლებულ ministrul Cabinetului შემადგენლობას მოუსმენენ. Საკომიტეტო მოსმენები 5, 6 და 7 თებერვალს არ ჩანიშნული. 8 თებერვალს კი პროცესი უკვე პლენარულ სხდომაზე გადაინაცვლებს და მთავრობის ახალ შემადგენლობასა და სამთავრობო programas deputatები ნდობას გამოუცხადებენ. Შეგახსენებთ, პრემიერ-მინისტრის პოსტზე ქართულმა ოცნებამ ირაკლი კობახიძე წარადგინა. Ministrul Cabinetului ცვლილება მხოლოდ თავდაცვის ministrs ჯუანშერ ბურჭულაძეს შეეხო. Მას პარლამენტის ვიცე-სპიკერი ირაკლი ჩიქოვანი შეცვლის. Am ხელისუფლების მთავარი და ცენტრალური ფიგურა ეს არის რუსი ოლიგარქი ივანიშვილი, რომელსაც განზრახვა აქვს ეს ქვეყანა წაიყვანოს რუსეთისგან. Ქართული ოცნება არა შემადგენლობის მინისტრთა კაბინეტიც არ უნდა დაკომპლექტდეს. Ფაქტია, რომ ემსახურება რუსეთს, ლელო ემსახურება საქართველოს, ამიტომ ჩვენ მათ კანდიდატურებს და მათ სამთავრობო პროგრამას ცხადია, რომ ხაზს არ დაუჭერთ. Ქართული ხალხი ნდობლობას უცხადებს ქართულ ოცნებას ყველა კულევით და ამას გააფორმეს არჩევნებზე. Ჩვენ მივიღებთ ყველა იმ პროცედურაში მონაწილეობას, რომელიც ქართულ ხალხს უფრო მეტად დაანახებს ცვლილებების აუცილებლობას. Ჩვენ დავსვამთ იმ შეკითხვებს, რომელიც უნდა რომ ქართულ ხალხსო ჩვენ დავსვათ. Საპარლამენტო პროცედურები არის დეტალები, რომელშიც იმდენად მივიღებთ მონაწილეობას, რამდენადაც ეს საჭირო იქნება იმისთვის, რომ გამოვადგეს დიდ ცვლილებებს. Tulukeni არ უნდა იყოს კულტურის მინისტრი. Ამ სახელწოდებით აქციას ხელოვანები და მეცნიერები გამართავენ. Კულტურის მინისტრის გადაყენების მოთხოვნით დღეს 7 საათზე პარლამენტთან შეიკრიბებიან და დეპუტატებს მოუწოდებენ არ გამოუცხადონ ნდობა თეა Tulukians. Აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც Tulukianმა სახელოვნებო და სამეცნიერო ინსტიტუტები ჩამოშალა, შეაჩერა სამეცნიერო პროექტები, ხელი შეუწყო კულტურული მემკვიდრეობის, მათ შორის გელათის განადგურებას, მიიტაცა კინოცენტრი, მწერალთა სახლი და კონსერვატორია. Is არ იმსახურებს დარჩეს კულტურის მინისტრის პოსტზე. Მე შეგახსენებთ, Tulukiani საკომიტეტო მოსმენა დღეს 3 საათზე პარლამენტშია ჩანიშნული. Ახლა ვაწყობთ აქციას იმასთან დაკავშირებით, რომ ვითხოვთ, რომ აღარ უნდა Tulukiani კულტურის მინისტრად, იმიტომ რომ არის რიგი ჩამონათვალი საკითხების, რომელიც მისი მინისტრობის დროს გაფუჭდა, დაზიანდა, შეუქცეოდი პროცესები წავიდა. Პროტესტი იყო არის და იქნება, სანამ Tulukianis დაბრუნების საკითხი იდგება ამ ქვეყანაში. Მივექანებით უფსკრულისკენ ახლა. Ამიტომ ჩვენ კულტურის სფეროების წარმომადგენლები შევიკრიბებით, მოუწოდებთ, რომ არ გადადგან ეს ნაბიჯი, ეს მძიმე ნაბიჯი, ეს იქნება უდიდესი შეცდომა. Ristuis გამოიყენებს Salome Zurabishvili თავის ბოლო შესაძლებლობას სიტყვით მიმართოს პარლამენტს. Პრეზიდენტი პარლამენტის წინაშე ბოლო მოხსენებით ხვალ საგაზაფხულო სესიის პირველ პლენარულ სხდომაზე წარსდგება და ყოველწლიურ ანგარიშს წარადგენს. Პრეზიდენტის რანგში ეს მისი ბოლო წლიური მოხსენება იქნება და თუ ვიმსჯელებთ მისი წინა გამოსვლით პარლამენტში, რა დროსაც პრეზიდენტმა ოცნების ხელისუფლება და მისი მუშაობა მწვავედ გააკრიტიკა, მოსალოდნელია, რომ ამ შემთხვევაშიც მართველი გუნდი მისი კრიტიკის სამიზნე გახდება. Მე არ მაქვს ინფორმაცია თუ რაზე გააკეთებს ის აქცენტებს, მაგრამ გამომდინარე იმ პერიპედიებიდან, რომელიც საშემდგომო სესიაზე იყო, ისევე როგორც მის აქტორ მხარდაჭერიდან ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის, მნიშვნელოვანი იქნება მოვისმინოთ მისი ხედვა ყველაზე რთულ წელს, საარჩევნო წელს, ის როგორ უყურებს რა რეკომენდაციის შესრულებას. ის დღეს კიდევ არის დაპირისპირებული ქართულ ოცნებასთან, დაპირისპირებულია ქართულ ოცნებასთან, მაგრამ მეგობრობს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილთან, თუ რა კონფიგურაცია აქვთ მათ შიგნით ამ ოცნების სამკუთხედში, ეს ნაკლებად გვაინტერესებს. Ჩვენ გვაინტერესებს მისგან კონკრეტული ნაბიჯები, კონკრეტული გადაწყვეტილება, იმასთან დაკავშირებით გაბედავს ის თუ არა მიშა სააკაშვილის შეწყალებას. Ქართული ოცნება ქმნის ილუზიას, რომ სურს ევროკავშირს დაუახლოვდეს, თუმცა ის აწარმოებს მოლაპარაკებებს ისეთ ქვეყნებთან, რომლებიც ევროკავშირის წევრები საერთოდ არ არიან. Ასე ეხმაურება ოპოზიცია საქართველო დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების კონფერენციას, რომელიც პარლამენტში დღეს უნდა გაიმართოს. კონფერენციაში მონაწილეობას მიიღებენ დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების ევროინტეგრაციის კომიტეტების წარმომადგენლები ალბანეთიდან, ბოსნია-ჰერცეგოვინიდან, მონტენეგროდან, სერბეთიდან და ჩრდილოეთ მაკედონიიდან. Ოცნების ოპონენტები ასეთ შეხვედრებს არაფრის მომტანსა და ფასადურს უწოდებენ.
მსგავსი ტიპის საერთაშორისო შეხვედრებში მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას, ვინაიდან ეს ქვეყნები არიან სწორედ, ვინც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საბოლოოდ, შემდეგ უკვე მოგვანიჭებენ თუ გახსნიან თუ არა მოლაპარაკებებს საქართველოსთან, და ასევე ეს ადამიანები არიან საუკეთესო მრჩევლები ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოსთვის. ქართული ოცნება წინასაარჩევნო რეჟიმშია გადასული და ცდილობს გამოაჩინოს, რომ ისინი ძალიან ქმედით ნაბიჯებს დგამენ ევროინტეგრაციის გზაზე, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ მსგავსი ტიპის ფორმატებში მონაწილეობას არ მიიღებენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენელი უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირები, რა თქმა უნდა, გაჩნდება განცდა, რომ ეს ყველაფერი არის ფასადური. Თბილისის საქალაქო სასამართლომ კოლ-ცენტრების საქმეზე დაკავებული შვიდივე პირი წინასწარ პატიმრობაში დატოვა. პროკურატურა მათ თაღლითობასა და 60 მილიონ ლარამდე თანხის მითვისებას ედავება. დანაშაული 9-დან 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. შეგახსენებთ, სამთებერვალს დედაქალაქში რამდენიმე ლოკაციაზე სპეცოპერაცია ჩატარდა. პროკურატურის განცხადებით, საგამოძიებო მოქმედებები ტრანსნაციონალურ დანაშაულს კოლ-ცენტრებს უკავშირდებოდა. საქმის გამოძიების ფარგლებში ყოფილი სამართალდამცავი იოსებ ჭეტლიშვილიც დააკავა. Შვიდივე დაკავებულის მიმართ არსებობდა შესაბამისი მტკიცებულებები, რაც პარალელურობას ადასტურებს. რაც შეეხება მტკიცებულებებს, ამ საქმეში საკმაოდ მაღალი სტანდარტით არის წარმოდგენილი მტკიცებულებები, რომლებიც პირდაპირ უკავშირდება ბრალდებულებს და არ ტოვებს რაიმე სხვა ფორმით ინტერპრეტაციის შესაძლებლობას. ამ ინფორმაციის ერთიანი ანალიზით დასტურდება, რომ ამ ეტაპზე თქვენს მიერ ნახსენები პირის შემთხვევა არ დგინდება. ჩემი დაცვის ყოფი თავს დამნაშავე დარწმობს და მისი გადმოცემით აღნიშნული სისხლისამართლის საქმეში გამოყენებულია მისი პერსონალური მონაცემები. ცალსახად შემიძლია გითხრათ, რომ ამებრებულ არცერთ ვიდეო სათვალთვალო მასალაში ჩემი დაცვის ყოფი არ ჩანს. მონაწილეობას გამორიცხავს არასდროს არ ყოფილა ამ ოფისში? არა, არასოდეს არ ყოფილა არანაირ ოფისში, არასოდეს. ცალსახად შემიძლია გითხრათ, რომ არასოდეს არცერთ ოფისში არ ყოფილა. დღეიდან 8 თებერვლამდე საქართველოში ამინდი გაუარესდა და ზოგან მოსალოდნელია ძლიერი თოვა. მთიან რეგიონებში ნისლი, ქარბუქი, გზებზე ლიპყინული და ზვავს აშიშრობა. ზღვაზე შესაძლებელია ძლიერი 6 ბალამდე შტორმი. უამინდობის გამო საავტომობილო გზების ცალკეულ მონაკვეთებზე შესაძლებელია შეიზღუდოს ტრანსპორტის მოძრაობა. ძლიერმა ნალექებმა დასავლეთ საქართველოს მდინარეებზე შესაძლოა წყლის დონების მნიშვნელოვანი მატებაც გამოიწვიოს. Ტოჩინოშინი სუმოდან გააცილეს. ქართველი სუმოისტის ლევან გორგოძის ოფიციალური გაცილების ცერემონია ტოკიოში გაიმართა. ტოჩინოშინის დებიუტი სუმოში 2006 წლის მარტში შედგა. 2 წლის შემდეგ მან პროფესიონალური სუმოს 6-დან უმაღლეს დივიზიონს მიაღწია. 2018 წლის იანვარში გორგოძემ იმპერატორის თასი მოიპოვა. იმავე წლის მაისში კი უძეკის სუმოს იერარქიაში რიგით მეორე წოდება მიიღო. ტოჩინოშინმა კარიერის დასრულების შესახებ 2023 წლის მაისში განაცხადა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 9:00-ზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში.